საქართველოს რკინიგზის აქციები ლონდონის საფონდო ბირჟაზე გაიყიდება. განცხადება აქციების პირველად განთავსებაში მონაწილეობაზე 23 მაისამდე მიიღება. Თვითონ განთავსება კი 24 მაისს განხორციელდება. Პირველ ეტაპზე საქართველოს მთავრობა რკინიგზის აქციების 25%-ის გაყიდვას ვარაუდობს. გარიგების დადებით და უარყოფით მხარეებს მატრიცაში რეზო საყევარიშვილი. Სამშვიდობის რეზო, მადლობა მოსვლისთვის. აი ესე. Სამშვიდობის გოგი. Იდით რკინიგზის 25%-ს ლონდონის ბირჟაზე. Რატომ? იცი რა, მეც მაინტერესებს, რატომ თუნდაც იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ რეიტერიდან ვიგებთ ჩვენ ამას, ნუ ვიცოდით, ზოგადი განაცხადი გაკეთებულიყო იმის თაობაზე, რომ ეს მოხდებოდა. Თუმცა რატომღაც ოფიციალური განცხადება თვითონ მთავრობის მხრიდან ამასთან დაკავშირებით. მთავრობის მხრიდან დღეს საინტერესო განცხადება მოისმენთ ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან, სადაც ნათქვამი იყო, რომ მთავრობა სწავლობს შესაძლებლობას ამ აქციების განთავსების, მაშინ როდესაც პრინციპში დღეში უკვე ეს პირაში უნდა დასრულდეს და რეალურად ამ აქციებს პირველადი განთავსების ფორმატით ახალი იმფლობელი უნდა გამოუჩნდეს. Ყიდით, არ ვიცი მართალი გითხრა, რატომ კლავინდებურად ასეთი ფორმით, რა საკვირველია, ყოველთვის კარგია და ხაზგასმით კარგია, როდესაც ქართული აქტივები გადის ლონდონის საფონდო ბირჟაზე, ვინაიდან რაც უფრო მეტი კომპანია გავამით, უფრო სახელმწიფო ამ ბირჟაზე, ისინი გაცილებით უფრო პროგნოზირებადები გახდებიან, გაცილებით უფრო მეტად ანგარიშვალდებულები და ბოლო-ბოლო დაემორჩილებიან იმ საყოველთაო წესებს, ყოველ შემთხვევაში იმედი ამისი არსებობს. თუმცა ამ შემთხვევაში კლავინდებოდა ეს მიშეკითხვა, რატო არ შეიძლება ამ აქციების გამოყენება პირველადი ქვეყანაში. თავიდან გავყვეთ. მე არა ვარ დიდი ეკონომისტი, მაგრამ რამდენთანაც მე ხვდები კომპანიები, როგორც წესი, თქვათ აქციების გამოშვებას და მათ გაყიდვას იწყებენ მაშინ, როდესაც ჭირდებათ მოიზიდონ დამატებითი კაპიტალი, ანუ გაზარდონ თავიანთი კაპიტალიზაცია, ანუ რეინვესტირების მიზნით, რაღაც ახალი დანადგარების შეძენის მიზნით, ან კიდე რაიმე სხვა მიზნით, ანუ კომპანია უნდა გაიზარდოს ფინანსური. რამდენთანაც ჩემთვის არის ცნობილი საქართველოს რკინიგზა, საკმაოდ წარმატებულ კომპანიად ითვლება და ის მომგებიანი კომპანია, ანუ მას აქვს სახსრები, რომლებიც შეუძლია, რომლებთა რეინვესტირება შეუძლია. თან ეს სახსრები საკმაოდ მნიშვნელოვანია. ასე თუ არის. პრინციპში ხა თავად რკინიგზის მოცემულობა არის ამ თვალსაზრისით პრაქტიკულად უეჭველი, ვინაიდან ის აუდირებულია საერთაშორისო კომპანიების მიხედვით და ზუსტნი თუ იქნებით 2011 წელს რკინიგზის შემოსავალი გაიზარდა 18% და $283 მილიონს მიაღწია, ანუ რის მოგებასაც ველით ამ შემთხვევაში ამ აქციების განთავსებიდან იმაზე მეტი ქონდა 1 წლის განმავლობაში. ხო, საუბარია რომ ჩვენ აქციების განთავსები დაახლოებით $250 მილიონს, ანუ უხეშად რომ ვთქვათ $150 მილიონზე აქვს საუბარი, მაშინ როდესაც თვითონ კომპანიას აქვს საშუალება ბევრად ორჯერ მეტი განათავსოს. ხო. ანუ ეს მიზეზი არ არის, არ არსებობს ფაქტობრივად. Ну, მიზეზი სწორედ ამაზეა ყველაზე სერიოზული პრობლემა, რომ ჩვენ რეალურად კლავინდებურად იმ გაუმჭირვალობის, ასე ვთქვათ, ერთიან ჯაჭვში ვზივართ, რომელიც სახელმწიფო აქტივების ან სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების გარებაზრებზე გამოშვებას უკავშირდება. პირველ რიგში კლავინდებურად კითხვის უპასუხოდ რჩება კითხვა იმის თაობაზე, რატომ გადის ეს აქციები პირდაპირ გარებაზრებზე, ანუ რატო არ გამოდის ის ქართულ საფონდო ბაზარზე, რომელიც მნიშვნელოვან შიმშილს განიცდის ფინანსური ინსტრუმენტების და ნამდვილად არწმუნებული ვარ და არ ჭირდება ამას ბევრი მტკიცება ალბათ, რომ იგივე რკინიგზის, იგივე ნავთობის და გაზის კორპორაციის ობლიგაციების, იგივე სხვა აქტივების გატანა, მათი აქციების რეალიზაცია საგარეო ბაზრებზე როდესაც ხდება, არანაკლები დიდი ინტერესი მოყვებოდა მას შიდა ბაზარზეც. ახლა ძალიან შიდა ბაზარს დაუბრუნდეთ, მე მინდა კითხოთ უბრალოდ გარე ბაზარზე. არ არის ახლა ეს საიდუმლო და ალბათ შემოთავრობამაც იცის, რომ სოფლიოში და კერძოდ ევროპაში ну кризисია მარტივად თუ იყვით, არ არის მდგომარეობა თლად კარგად დაალაგებული, ასე ვთქვათ, ეკონომიკის თვალსაზრისით. რამდენად შესაძლებელია, რომ ვთქვათ, ევროპული მსხვილი მოთამაშეები აი ამ პირობებში დაინტერესდნენ საქართველოს რკინიგზით? პრინციპში აქ ერთიანი კონტექსტი ისაა, რომ ევროპულ ბაზარზე მიუხედავად წინასწარი განცხადებებისა, იგივე ლონდონის საფონდო ბირჟაზე ერთი მეორის მიყოლებით აჩერებენ ან ავადებენ სხვადასხვა გაცილებით უფრო მსხვილი კომპანიები საკუთარი აქციების პირველად განთავსება, სწორედ იმ მიზეზის გამო, რაზეც ჩვენ ლაპარაკობ. კონიუნქტურა არის ძალიან ცუდი, კონიუნქტურა არის აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, არამდგრადი, მერყევი და აქედან გამომდინარე, მათ არა აქვთ მოლოდინი იმისა, რომ ისინი მოახდენენ თუნდაც მოსალოდნელი საფასო დერეფნის მაღალ ნიშნულზე საკუთარი აქციების განთავსებას. ანუ ისინი ერიდებიან ძალიან ბევრი კომპანიები, ბევრად უფრო საქართველოსზე გამვითარებული სახელმწიფოებიდან საკუთარი აქტივების გატანას. ანუ პრაქტიკულად ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ მდგომარეობა, როდესაც ჩვენ რაღაცას ვყიდით და იმის გამო, რომ მოთხოვნა ამ რაღაცაზე ძალიან დაბალია, რაც არ უნდა იყოს ეს, ხო, აქციები და ობლიგაციები, ჩვენ მივიღებთ მინიმალურ ფასს.
და არა მაქსიმალურ რისკენაც უნდა ვისწრაფოთ. Სამსები წავარავდო, გასაკვირველია ამის შესაძლებლობა არსებობს. Მით უფრო იმის გათვალისწინებით, რომ რეალურად სწორედ ახლა გავიგეთ ჩვენ, რომ თურმე აი ამ გამფასებიდან გამომდინარე საქართველოს რკინიგზა 800 მილიონიდან 1 მილიარდ დოლარამდე ფასდება, თუ გავითვალისწინებთ ასე ვთქვათ. ლარებში. Არა, დოლარში, თუ გავითვალისწინებთ ასე ვთქვათ შესაბამის აქციების ღირებულებით. Train made train visits out of sort of metis a shoulder boat called Tundas, Asilaris or Asilaris active shadiness. Shouldn't think after the training quickness can exist. Motilay, Ratom are a getup sacrifice forms. Arasu de Sargao get a Scottish shot is Arab Arsertin, school, scientist, object, is Mongabiania, Sakatushi Argaribo, Maxi. Arut says Martlais Kit Horam was a pass his most minutes, Albert Zalian scientist, so he can never meet Medic either Telhas was from Sakarto. She said that Zalian Naglebia is a design with its instrument, Romosicello, Puldavando. Harats Naxenebi, Ogus, Bankeps, Martlet Sagmo, Jarbilik with Obacta, Iveron Ubank, Sutters, Ravazgon is there with Gatari by Mrs. Romes, Jarbilik with Ober, Amenera, Chiam Ciros. Andros Tuarsebos, Querni Shignit, Aseti Assessors, Resursebi, Aseti Active, Chase Level Elementar, Old Test Polymoichmaros, Quest Polyamashi, Dabandes, Rasagurulia. Albert დაფიქრებათაც არ უნდა ღირდეს ის რომ პირველ რიგში ეს გამოიტანოს. Სხვა შორის მაგალითისთვის მინდა მოიყვანა იგივე საქართველოს ბანკის აქციების განთავსება რომელიც სულ სხვა სფეროა მაგრამ თავისთავად წარმატება მისი ლონდონის საფონდო ბირჟაზე რომელიც შემდეგ მოყვა. Განპირობებული იყო სწორედ იმით რომ მისი აქციები ჯერ პირველად სწორედ საქართველოში იყო განთავსებული. Საქართველოში დაადასტურა მას სიცოცხლის უნარიანობა თავის და საქართველოში მოიმატა მისმა ფასმა ჯერადად. Ამის შემდეგ როდესაც ეგრეთ წოდებული ეს პირველადი ბენჩმარკი იყო დადგენილი, ანუ ყველა ვხედავდით რა იყო ამის ღირება, სწორედ ამის შემდეგ გახდა ეს გახდა საფუძველი წარმატებული განთავსებისა, რაც ლონდონში მოყვა ამ ბანკის საქმიანობას. Ამ შემთხვევაში როდესაც სახელმწიფო აქტივებზე ალაპარაკი, რატომღაც ამ მაგალითს ვერ ვხედავთ და ვერ მიყვებით. Ну, ეს რა საკუთრება ებულია ბევრ შეკითხვას დაეჭბადებს ანუ შეთქმულების თეორიებიდან დაწყებული და შეთქმულების თეორიების განხილვა საინტერესოა შეთქმულების თეორიები. თუმცა მანამდე ერთი რემარკა მინდა ისეთი მოკლე გავაკეთო რეპლიკა. Რამდენთან მე ვიცი სულ რამდენიმე დღის წინ საქართველოს ბიუჯეტი 200 მილიონით გაიზარდა. კი. Ანუ აღმოჩნდა რომ თქვა კარგად მიდის საქმე ბიუჯეტის შესრულების თვალსაზრისით უფრო მეტის ვაჭარბებთ. Შესაბამისად რკინიგზას არ ჭირდება ეს ფული თითქოს რეინვესტირებისთვის, ბიუჯეტს არ ჭირდება ეს ფული, ანუ ეს ბუნდოვანება რჩება ფაქტობრივად. Ყველად რაღაცას ყიდით მაშინ, როდესაც ფასი დაბალია და ის ფული რომელიც შეიძლება პოტენციური თანხა რომელიც შესაძლოა მივიღოთ Ну, არ გჭირდება, ასე ვთქვათ, ფული ზედმეტი არასოდეს არ არის, რა თქმა უნდა. Მოდით ახლა კიდე ერთხელ ვიძახი, ეს არის ლოგიკურად ზის იმ ჯაჭვში, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით ბოლო არაერთი წლის განმავლობაში. Რატომ განთავსდა ევრობონდები 2008 წელს? Маში როდესაც ჯერ კიდევ კრიზისი დაწყებული არ იყო და არანაირი დეფიციტი არ არსებობდა. Ჩვენ მოვიზიდეთ 500 მილიონი ევრო, შევქმნით ორი ასეთი შთამბეჭდავსახელიანი ფონდი, მომავალი თაობების ფონდი და მეორეს რაღაც ასეთი, ანუ ამაში უნდა ჩადებულიყო ეს ფული, მე რაღაცაში ინვესტირებულიყო. 2008 წლის ომმა ეს ყველაფერი ჩამოწერა ხო? ახლა ეს რაღაც კაზუსია რომ მომავლის ფონდში დებ ვალს. ანუ მომავალს უტოვებ ფულს რომლითაც ისე ვიზვალი უნდა და უნდა გაისტუმროს. Ну ესეც საინტერესოა რა საკურველია. მეორე მხრივ ახლა კიდე ერთხელ ვიზახი იგივე რამდენიმე დღის წინ ნავთობის და გაზის კორპორაციის აქციები ობლიგაციები განთავსდა.
რომელიც და ეს თემა რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია ჩემი აზრით სამწუხარო 9 მაისის და ეს თბილისის წყალდიდობის ასე თქო ფაქტორებმა წალეკა. თუმცა ობლიგაციები მაინც შედარებით ესე ვთქვათ რბილი ინსტრუმენტია და ეს არ არის აქციები. Ну, პრინციპში კიდე ერთხელ ამბობ, აქ ჩვენ არ გვაქვს არანაირი ასე ვთქვათ ხელშესახები არგუმენტი რატო იყო ეს საჭირო ახლა. აქ ლაპარაკია იგივე Financial Times-ის სტატია ვნახე მე, სადაც წერია რომ თურმე ეს მოზიდული თანხა უნდა ჩაიდოს ნამახვან ჰესის სამი კასკადიდან ორის მშენებლობას. ეს ნამახვან ჰესია, რომელზეც როგორც ვიცით, ყოველ შემთხვევაში ასე იყო ნათქვამი, ინვესტორები ერთმანეთს გლეჯდნენ ხელიდან ამ შეთავაზებას, ხო? ახლა ამ ეტაპზე აღმოჩნდა, რომ სამი ჰესიდან ორი მაინც სახელმწიფო სასაშენებელი უნდა იყოს და მესამეს შევეცდებით რამენერად იქნებ რომელიმე კერძო კომპანია ჩავითრიოთ. რატომ გადაწყდა ეს, როდის გადაწყდა, რატომ მაინდა მაინც ობლიგაციების ფორმით ამაზე წარმოდგენა არანაირი არ გამოიჩინა. რატომ გაზის კორპორაციის ობლიგაციების და ხო რა მაში როდესაც ნუ ესეც ძალიან სერიოზული აქტივია სახელმწიფოში და სხვა შორის ის გასადენი რომელზეც ძალიან დიდი ხმაური იყო ატეხილი არც თუ ისე დიდი ხნისთვის სწორედ ამ ნავთობის და გაზის კორპორაციის ფლობელობაში შეიძლება კინიგზას დაუბრუნდეთ კინიგზას და შეთქმულების თეორიებს დაუბრუნდეთ იმიტომ რაღაც ესე სინქრონში მიდის ეს ამბები პრინციპში აქციების განთავსება არის პრინციპში ერთ-ერთი კარგი ინსტრუმენტია მოდი ესე შევთანხმდეთ ეკონომიკაში ახლა ამაზე არ დაობენ მაგრამ ყველაფრის გათვალისწინებით ზოგადად ვინ შეიძლება დღევანდელ რეალობაში აი კრიზისის ყოველფრის ფონზე იყოს დაინტერესებული საქართველოს კინიგზის რაღაც ნაწილის შეძენით. მოდი ახლა შევხედოთ კონტექსტს. მე მახსოვს 2007 წლის ბოლოს, 2008 წლის დასაწყისში საქართველოს მთავრობამ ასეთი ექსპერიმენტის წესით, როგორც ჩანს, ყოველ შემთხვევაში შემდგომ ასე გამოჩნდა, გამოაცხადა ინტერესთა გამოხატვა საქართველოს კინიგზის აქციების 100%-იანი პაკეტის შეძენაზე და იქვე დათქვა, რომ საჭიროების შემთხვევაში ხელისუფლება გადაწყვეტდა, რომ შეიძლება და ეს პროცედურა შეეჩერებინა. ხუთი კომპანია დაინტერესდა მაშინ საქართველოს კინიგზის შეძენით. ამ ხუთი კომპანიიდან არ ვლაპარაკობ იმას, რომ თითქმის ყველას ჰქონდა სრულიად, ასე ვთქვათ, დახურული საკუთარი ისტორია. უმეტესობას საიტიც არ ჰქონდა თავისი, არ ეკითხებოდა მათი არანაირი გამოცდილება, არამარტო კინიგზის ოპერირების, არამედ არც ერთ სხვა რაიმე ბიზნესში და ძალიან საინტერესო იყო რომ კომპანიები მიუხედავთ იმისა რომ იყო რეგისტრირებული და წარმოდგენილი სხვადასხვა ქვეყნებიდან ერთი პირდაპირ იყო მიბმული და არც იყო დამალული რომ სხვადასხვა საქმეებში ახორციელებდა რუსეთის კინიგზის ინტერესებს მეორე თითქოს ჰოლანდიაში იყო რეგისტრირებული მაგრამ სათავო ოფისი მოსკოვში ჰქონდა რატომღაც წარმოდგენილი და ნუ აი ასეთი კვალი რომელიც ასე კრემლის ას მიმდებარე ქუჩებისკენ მიემართებოდა პრაქტიკულად ყველა ამ კომპანიის საქმიანობაში შეინიშნებოდა. ხა მე შორს ვარ იმაზრის გან რომ მხოლოდ რუსულ კომპანია შეიძლება აინტერესებდეს საქართველოს კინიგზა, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რა თამაში არის იგივე რუსეთის კინიგზის მხრიდან წარმოებული ჩვენს რეგიონში, როდესაც მან პრაქტიკულად უკვე ჩააბა ერთიანი ღერძი მოსკოვი, ერევანი, თეირანის მიმართულებით და პრაქტიკულად საქართველოს კინიგზა არის ის ერთადერთი სეგმენტი, რომელიც ამოვარდნილია ჯერჯერობით ამ ჯაჭვისგან, რასაკვირველია რუსეთის კინიგზა და მასთან ასე ვთქვათ აფილირებული სახელმწიფო ინტერესი თუ სახელმწიფო კომპანიები, ეს არის პირველი ყველაზე მსხვილი დაჯგუფება, რომელიც შეეცდება საქართველოს კინიგზაში შემოსვლას და ჩვენ აღარ უნდა ჩუბაისის ლიბერალური იმპერიის რასაკვირველია ეს ამის ერთ-ერთი ყველაზე ნათელი გამოვლინება იქნება და ჩვენ აღარ უნდა შეგვაცდინოს ამ აპელირებ მუდმივ აპელირებ იმაზე, რომ იყიდება არასაკონტროლო პაკეტი 25%-მდე. კანონმდებლობით თუ გაქვს 5%, შენ ხარ უკვე სრულფასოვანი, 1% როგორ მაშინაც სრულფასოვანი მესაკუთრე ხარ, მაგრამ ოდესაც რაღაც პაკეტს ფლობ, უკვე შეგიძლია წარმოადგინო პრეტენზია დირექტორთა საბჭოში საკუთარ წარმომადგენელზე, მოითხოვო ალტერნატიული აუდიტი, ჩაერიო უფრო იოლად მართვაში, ყოველ შემთხვევაში პრეტენზია გამოთქვა ამაზე და ასე შემდეგ და ჩვენ ძალიან ბევრი მაგალითი ვიცით, როგორ იწყება ასეთი ცოცავი ოკუპაცია ამა თუ იმ კომპანიებში, ხო, ყიდულობ ჯერ მინორიტარულ წელს, მე რაღაც მანქანებით ზრდიმას, რაღაცნაირად ახდენ ამის, ასე ვთქვათ, უფრო და უფრო გაფართოებას, ანუ ეს არის ის მოდელი, რომელიც საქართველოსამდე ბევრ ქვეყანაში და არამხოლოდ რუსულ კომპანიებს გამოუყენებიათ. რეალურად სწორედ ამიტომაც არის საჭირო გაცილებით მეტი სიფრთხილე რკინიგზის აქციების რეალიზებისას და დაუშვათ უფრო მეტად ფართო კონტექსტში ამის დანახვა, ვიდრე ეს ერთჯერადი თუნდაც ეკონომიკურ ფინანსურ სარგებელზე პედალირება, რომელსაც ახლა მისმენთ. ვერც გავიგეთ, რაში გვჭირდება ეს ერთჯერადი სარგებელიც კი პრაქტიკულად გავგება არის. ეს ძალკე საკითხია კიდე. ეს ნამახვან ხესის მესამე კასკადის მესამე იმზე არ არის ლაპარაკი. წყალსატევზე. კარგი, ესეთი ვარიანტი რო განხილოთ, მე მაგალითად შეთქმულების თეორიების მომხრე არა ვარ, მაგრამ მიყვარს თამაში ამ შეთქმულების თეორიებთან. და ამის მომსწრებიც ვარ პრინციპში. ჩვენ გაგვაქვს აქციები ლონდონის ბირჟაზე, ამ აქციებს ყიდულობს კომპანიები, რომლებიც შეიქმნა გუშინ წინ, არის დაფუძნებული სადაც კაიმანის კუნძულებზე ან არ ვიცი, გალაპაგოსზე, ან კიდე სხვა რაიმე ეგზოტიკურ ადგილებში. და ამის უკან არ არის გამორიცხული, რომ ისევ ჩვენივე
მოქალაქეები იდგნენ. რამდენად არის ამის შანსი? ჩვენ კი საქართველოში არ ყიდიან, მაგრამ ეს შემოვლითი გზით ისევ ქართველებზე ყიდიან. Ну, модит, ასე ვთქვათ, ისევ ამოვიდეთ მოცემულობიდან და გამოცდილებიდან, რა წლების განმავლობაში დაგვიგროვდა და ძალიან მდიდარია ეს გამოცდილება, მაგალითად, როდესაც ციყიდება მადნეულის კომბინატი. Ჩვენ ყველა გაგვახარეს, რომ ეს იყიდა ბრიტანულმა კომპანიამ, რომელიც ბრიტანეთში იყო რეგისტრირებული, გააჩნდა გარკვეული გამოცდილება და ასე შემდეგ. მოგვიანებით გავიგეთ, რომ თურმე ეს ყოფილა რუსეთის ყოფილი ენერგეტიკის მინისტრის გენერალოვის ბიზნეს ჯგუფში შემავალი კომპანია, რომელიც სხვადასხვა ინტერესთა გამო იყო უბრალოდ დარეგისტრირებული დიდ ბრიტანეთში. ანუ ასეთი საცეცები, რომლითაც საბოლოო ანგარიშით ერთი იურიდიული პირიდან მივდივართ სულ სხვა გაცილებით საინტერესო ადამიანებამდე, საქართველოში ძალიან ხშირად გამოჩენილა, ასე რომ ნამდვილად არა ვარ დაზღვეული მსგავსი ტიპის ისტორიებისგან, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საქართველოს ხელისუფლებასთან მჭიდროდ აფილირებულმა ბიზნეს ჯგუფებმა ან პიროვნებებმაც არაერთხელ გამოიყენეს ეს გზა, სხვათა შორის, როდესაც იყო ლაპარაკი რკინიგზის შესაძლო გაყიდვაზე, ერთ-ერთი პოლიტიკური კომბინაციის ფარგლებში, ჩვენ გვახსოვს ერთ-ერთი ქართულ გვარიანი ბიზნესმენიც იყო დასახელებული 2007 წელს, შეგახსენებთ. შარანგიების გვარი იყო ნახსენები მაგალითად, რომელთანაც იხილებოდა შესაძლებლობა რკინიგზის გარკვეული კონფიგურაციით გადაცემის. ანუ ესეც შეიძლება ნაწილობრივ შეთქმულების თეორიას მივაკუთვნოთ, მაგრამ თავისთავად მოდით მაინც დაუჯერათ, რომ შემთხვევით არანაირი ხმა არ ჩდება ხოლმე. ზოგადად მინდა კითხოთ რეზო ესეთი რამ. საერთოდ ძალიან ახლა ისე გამომივა თავხედურად შეიძლება ითქვას, მაგრამ ძალიან ბევრი წლის წინ მაშინ მსოფლიო ბანკში მუშაობდი და ერთ-ერთი პროექტი, რომელზეც მეც მიწევდა, ეს რომელშიც მეც მონაწილეობდი, ზუსტად რკინიგზის პრივატიზებას ეხებოდა. ეს ძალიან შორს დიდი ხნის ამბავია, 96 წელი იყო, ეს პატარა ბიჭი ვიყავი მაშინ. მე მახსოვს, ჩვენ ყავდა კონსულტანტები, მათ შორის კანადიდან და ჩილედან, რომლებიც აი პრივატიზაციის საკითხებს, რკინიგზის პრივატიზების საკითხებზე მუშაობდნენ. და სიმართლე გითხრათ, არც ერთმა მათგანმა ასვლის წინ, ანუ მათი ანგარიშები ჩემი სათარგმნელი იყო და ამიტომ ძალიან კარგად ვიცი, რა ზე იყო ეგ ლაპარაკი. არც ერთმა მათგანმა ეს პირდაპირი რეკომენდაცია საქართველოს მთავრობას იმასთან დაკავშირებით, რომ რკინიგზის პრივატიზება უნდა მოხდეს, მიუხედავად იმისა, რომ 96 წელი ზუსტად პრივატიზების წელია, ხო? მაშინ აქტიური ფაზა იყო. ხო, აქტიური ფაზა აქვს. არ დატოვეს, იქიდან გამომდინარე, რომ იქ არ იყო ნახსენები, რა თქმა უნდა, ტერმინები სტრატეგიული ობიექტი და ასე შემდეგ, მაგრამ იყო გამოცდილება, თქვა, საერთაშორისო და აღმოჩნდა, რომ ძალიან იშვიათია იმ ქვეყნების რაოდენობა, ძალიან ცოტა იმ ქვეყნების რაოდენობა, სადაც რკინიგზა არის პრივატიზებული. მაინც უფრო მეტიც, თქვათ, იგივე ამერიკის შემთხვევაში, თავიდან სრულიად კერძო ქსელი პირიქით ნაციონალიზებული იქნა რაღაცა ამერიკაშიც კი, სადაც ნუ ახლა პრივატიზებაზე საუბარი არ არის. ამ თვალსაზრისით ჯერთი ამ ეს 15 წელი არ მიმდევნებია 16 წელი თვალი. თუ შეიცვალა რამე და იქნება რაღაც ახალი სიტყვა რკინიგზის პრივატიზებაში და მე ჩამორჩი უბრალოდ პრინციპი მოდი ესე ვთქვათ, აი არსებობს იგივე ესტონეთის გამოცდილება, სადაც რკინიგზის პრივატიზება იყო გადაწყვეტილი, მაგრამ გაჩერდა ეს პროცესი იმის გამო, რომ სწორედაც კომპანია, რომელიც ყველაზე დამსახურებული გამარჯვებული შეიძლება გამხდარიყო, მხილებული იქნა რუსეთის სახელმწიფო რკინიგზო მონოპოლიასთან კავშირში და იქ უბრალოდ ქვეყნის ეკონომიკური და არამხოლოდ ეკონომიკური უსაფრთხოებიდან გამომდინარე ჩაითვალა, რომ ამბერკედის გადაცემა ამ კომპანიისთვის იყო მიზანშეუწონელი, ეს ერთი როგორც ფაქტი შემდგარი ამ პერიოდის განმავლობაში. და მეორე, რაც შეეხება მაინც და მაინც პრივატიზებას ან გადაცემას, იგივე პრივატიზებას ან დაუშვოთ მასთან მიახლოებულ სქემებს, გააჩნია სხვადასხვა ვარიანტები, სხვადასხვა ვერსიები და ძალიან ხშირად გამოიყენება ხოლმე იგივე გრძელვადიანი მართვაში გადაცემის მოდელი, როდესაც ძალიან მარტივად ადგენ რაღაც პირობების ჩამონათვალს ნუსხას და იძახი, რომ მე გადავცემ ამას ამ კომპანიას, რომელიც უზრუნველყოფს მის ამხელაზრდას, ამხელა შემოსავალს, გადაზიდვების მოცულობის გაფართოებას, იგივე მარშრუტების დივერსიფიცირებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ საქართველოს პირობებში რატომღაც სამწუხაროდ პირდაპირ ეს უკიდურეს მოდელზე მიდის ხოლმე, ლაპარაკი უნდა გაიყიდოს თუ არ უნდა გაიყიდოს ამ დროს. ძალიან ბევრი არის წარმატებული საერთაშორისო სარკინიგზო ოპერატორი, იგივე ევროპის მასშტაბით, იგივე ლათინურ ამერიკაში მათ შორის და სამხრეთ აღმოსავლეთ აზიაშიც, რომელიც ჩვენ ძალიან მოგწონს ხოლმე ხანდახან, სინგაპურები და მსგავსი ქვეყნების ხსენება პოპულარულია საქართველოში, რომლებმაც შესაძლოა აიღონ ეს რკინიგზა მართვაში და მართლაც გახადონ ის უფრო ეფექტიანი, როგორც ოპერირების თვალსაზრისით, ასევე გამჭირვალე და ასევე პროგნოზირებადი, იგივე საფასო პოლიტიკასთან დაკავშირებით, რომ იქ არ იყოს რაღაც უკიდურესობამდე რაღაცების გადაგრეხვები, ხო? მაგალითად, იგივე ის უფრო ლოგიკურად იყოს ჩამჯდარი ერთიან ჯაჭვში და არ არსებობდეს ეს საფასო ომების სხვა ქვეყანასთან. იგივე ჩვენ არაერთხელ მოგვისმენია, რომ იგივე აზერბაიჯანის, ყაზახეთის თუ ერთიან ჯაჭვში მოქცეული სხვა სახელმწიფოების საფასო პოლიტიკა ხან გვაზიანებს, ხან საკმაოდ სერიოზული დარტყმის ხელს გვაყენებს და ასე შემდეგ, ხო? ანუ ამიტომ არ არის მაინც და მაინც საჭირო, რომ უკიდურეს ვერსიებზე ვილაპარაკოთ ყოველთვის და მაინდა მაინც პრივატიზება მივიჩნიოთ გამოსავლად, მით უმეტეს ისეთ პირობებში, როდესაც კიდე ერთხელ უსვამ ხაზს, რომ ეს არის სახელმწიფო კომპანია,
ხდება მისი აუდიტი რასაკვირველია წლიდან წლამდე და დიდოთ ხელში შემავალი აუდიტორული კომპანია მსოფლიოს ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია ამ ოთხიდან ახდენს მის აუდირებას, მაგრამ ის მაინც არის სახელმწიფო მოუქნელი დიდი მონსტრი, რომელშიც ყოველთვის არსებობს ასე ვთქვათ ცდომილების საშუალება. დღეს პრაქტიკულად კიდე ერთხელ მინდა ხაზი გაუშვა, ჩვენ ლონდონის საფონდო ბირჟაზე გაგვაქვს აქტივი, რომლის რეალურად სრულფასოვან ღირებულებაზე წარმოდგენა მაინც ნაკლებად გაგვაჩნია. ძალიან დიდი მადლობა, რეზო საყევარიშვილი იყო ჩვენი სტუმარი, საუბრობდით რკინიგზის პრივატიზების, უბრალოდ პრივატიზება ცოტა ზედმეტი გამოვა, 25% აქციების გაყიდვის შესახებ.